ქალბატონი თამარ უკვე ხაზია საღამომშვიდობისა ქალბატონ თამარ მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი როგორც ვიცით COVID-19-მა როგორც საჯარო სკოლებში ასევე კერძო სკოლებში ძალიან ბევრი პრობლემები შექმნა თუმცა კერძო სკოლებისგან განსხვავებით საჯარო სკოლები უფრო სირთულის წინაშე არიან დღემდე მოდით დავიწყოთ პირდაპირ რა სირთულის წინაშე დადგა კერძო სკოლების ონლაინ სწავლება და მეცადინეობა მოგესალმებით პირველ რიგში ვილოცავთ ავტომობილის ბრწყინვალე დღესასწაულს ყველას ყველთვის ვუსურებ ბრწყინვალეში სიმტკიცეს ურთიერთსიყვარულსა და დამშვიდებას რომელიც ძალიან გჭირდება კერძო სკოლაში ონლაინ სწავლებასთან დაკავშირებით სირთულე ნამდვილად არ ყოფილა სირთული არის სხვა პრობლემებთან დაკავშირებით ამაზე აუცილებლად გესაუბრებით თუმცა მინდა გითხრათ რომ აი ეს სასწავლო პროცესი ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობს Facebook ჩატებით. ჩვენ 16 მარტიდან გადავედით ამ სისტემაზე. თუმცა საჯარო სკოლებს ჰქონდათ განსხვავებული დამოკიდებულება, მათ ორი კვირით დაგვიანებით დაიწყეს, რამდენადაც ეს ჩვენთვის არის ცნობილი, ვინაიდან განათლების სამინისტრომ მათ ასე ვთქვათ, მხარდაჭერა და დახმარება აღმოუჩინა. და შესთავაზა Teams-ის პლატფორმაზე მუშაობა, რაც კერძო სკოლისთვის ნამდვილად არ იყო ხელმისაწვდომი, ვინაიდან ეს იყო ფასიანი პლატფორმა და კერძო სკოლებისთვის ეს იყო ასე ვთქვათ, მიუწვდომელი. ნუ განსაკუთრებით ეს არის ახლა რა მდგომარეობა, ქალბატონო თამარ? დიახ, ეს განსაკუთრებით ახლა რა მდგომარეობა, აღმოიფხრა თუ არა ეს პრობლემა? დიახ, ახლა ამ ეტაპისთვის ეს პრობლემა უკვე აღმოიფხრა და წინაპირას იყო ჩვენ უკვე გქონდა ვებინარი ამ საკითხთან დაკავშირებით მთელი 2 საათის განმავლობაში ჩვენ ტექნიკურ მხარეს ასე ვთქვათ, ვაწვდიდნენ სპეციალისტები და შეძლების დაგვა რაც ასე ვთქვათ, შევასრულებთ ამ Teams-ის პლატფორმაზე გადასვლას, თუმცა ეს ახლა ამ ეტაპისათვის ნამდვილად არ არის ჩვენთვის საჭირო და საჭირო. პირველ რიგში არის სხვა პრობლემები მოსაგვარებელი, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ეს პრობლემები აი ამ კორონავირუსს ნამდვილად არ შეუქმნია კერძო სკოლებში, განსაკუთრებით დაბალბიუჯეტიან სკოლებში. მოგეხსენებათ, ახლა დედაქალაქში არის მაღალბიუჯეტიანი კერძო სკოლები, იქ საშუალო ბიუჯეტის მქონე, ასე ვთქვათ, საშუალო მაცხოვრებლისათვის იქ არის დაახლოებით 5000-დან 9000 ლარამდე სწავლის ღირებულება, ხოლო მდიდრებიდან იწყება 10000 ლარიდან 24000 ლარის ჩათვლით. ახლა ჩვენთან მართალია ცოტა სხვა სეგმენტისაკენ გვიბიძგებს ვთქვათ განათლების სამინისტრო, ვინაიდან ჩვენთვის ძალიან ძნელია ამ დაბალი ფასებით, დაბალი ბიუჯეტიანი სკოლებისათვის განსაკუთრებით, რომელიც უფრო არის რეგიონში, თუმცა დედაქალაქშიც არის გარკვეულწილად რამდენიმე ასეთი სკოლა და ძალიან რთული სიტუაცია შეიქმნა აი ხელფასებთან დაკავშირებით, ვინაიდან თავად მშობლებს არ აქვთ შემოსავალი, დაკარგეს შემოსავალი და თუკი მშობელმა ვერ შემოიტანა ეს ფინანსები, თავისთავად ჩვენი მხრიდანაც გაჭირდება მასწავლებლებისათვის ხელფასების დარიგება. ჩვენ ამ საფრთხებს ადრევეც გრძნობდით და ამის გამო შექმნილი არის კერძო სკოლების ასოციაცია, რომლის წევრიც მეც გახლავართ და პრემიერ-მინისტრ ბატონ გახარიას გაუგზავნეთ წერილობითი მიმართვა, თხოვნა, რომ იქნებ ეს საკითხი შეესწავლა და გარკვეულწილად დახმარება გაეკეთებინა ამ სკოლებისათვის. თუმცა პასუხი ჯერჯერობით არ მეგვიღია. მე უკვე იანვრის თვეში ელექტრონულ პორტალზე RSG-ზე არის ასეთი გამოცემა, იქ გავაკეთე განათლების მინისტრისადმი ღია წერილი. მოგეხსენებათ, აი ამ დახურულ წერილებს რატომღაც პასუხებს არ ცემენ და გადაწყვიტა, რომ ღია წერილი მიმემართა განათლების მინისტრისათვის და იქ კომპლექსურად მქონდა პრობლემების თაობაზე საუბარი. თუმცა არც ამან გამოიღო შედეგი. შემდეგ ასევე ჰქონდა შეხვედრა განათლების მინისტრის მოადგილესთან, ქალბატონ ეკატერინე გებუაძესთან. და მან ასე ვთქვათ, პასუხი ასეთი მივიღეთ ჩვენ, რომ აი არ გვიფიქრე ამ საკითხებზე, ამიტომ დავფიქრდებით და სათანადოდ პასუხს გაგაგებინებთ. თუმცა ამ ეტაპისათვის ახლა ეთქობა ამ საკითხზე
აღარავის არ ცალია. ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული რეგიონების კერძო სკოლების საინიციატივო ჯგუფი, რომლის ერთ-ერთი ინიციატორი სხვა კერძო სკოლის ხელმძღვანელებთან ერთად ასევე გახლავართ. აი ამ კერძო რეგიონის კერძო სკოლების საინიციატივო ჯგუფის ასე ვთქვათ, მიზანი არის ის, რომ გაერთიანდეს მსგავსი ტიპის კერძო სკოლები, რომელთაც აქვთ აღნიშნული პრობლემები საერთო მიზნების ასე ვთქვათ დასაცავად. და რა არის ეს? პირველ რიგში ეს არის ის, რომ ვაუჩერული დაფინანსება, რომელიც საქართველოს მთავრობამ საჯარო სკოლის მოსწავლეებისათვის განსაზღვრა, არ შეხებია კერძო სკოლას. ეს დაიწყო 2010 წლიდან, 2010-ში, 2013-ში, 15-ში, 19-ში განხორციელდა ცვლილებები. ანუ ის, რომ საჯარო სკოლაში 170-დან 205 მოსწავლის ჩაფრით უკიყავს სკოლას მოსწავლეები, ვაუჩერი არის გათვალისწინებული 510 ლარი. ადრე იყო 495 ლარი, ახლა არის 510 ლარი. ოღონდ ეს არის 8 კლასის ჩათვლით. რაც შეეხება 9-დან 12 კლასის ჩათვლით, აქ ასევე ვაუჩერი არის უფრო გაზრდილი და ეს არის 606 ლარი. მაღალმთიან რაიონებში კიდევ არის განსხვავებული ფორმულა. აი ეს ფორმულა არასოდეს არ შეხებია, არც ერთ წელს არ შეხებია კერძო სკოლას და ეს არის ძალიან მტკივნეული, იმიტომ რომ მოსწავლეები არიან არათანაბარ მდგომარეობაში და მე ვიტყოდი, რომ არის დისკრიმინაციული დამოკიდებულება. ამიტომ ჩვენ აი გასულ კვირას, ეს იყო 10 აპრილი, რეგიონის კერძო სკოლების საინიციატივო ჯგუფმა უკვე წერილი გავაგზავნეთ საქართველოს სახალხო დამცველთან, ქალბატონ ნინო ლომჯარიასთან. Ну, ჩვენ ვართ პასუხის მოლოდინის რეჟიმში. იმედია, ქალბატონი ნინო დაგვეხმარება, ანუ ჩვენ სადგევარს გულთან მიიტანს და ამენაირად ანგარიშს გაუწევს კერძო სკოლების ცუდ მდგომარეობას. აი ამ გაუარესებელი ქალბატონ თამარ, აი რა პრობლემებზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ? თუ კი ეს პრობლემები ახლო მომავალში არ აღმოიფხვრა, რა საფრთხე ემუქრება კერძო სკოლების არსებობა საერთოდ? იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ამ პანდემიის ფარგლებშიც სამწუხაროდ ზუსტ ვადებს და ზუსტ დროს ვერც ჩვენი მთავრობა, ხელისუფლება ვერ ასახლებს ვერც ჯანდაცვის სამინისტრო, თუ როდის აღმოიფხვრება, ვერც განათლების სამინისტრო, თუ როდის დაბრუნდებიან საჯარო სკოლებში ბავშვები. როგორც ხედავთ, კერძო სკოლებს უფრო დიდი პრობლემების წინაშე დგანან კერძო სკოლები ვიდრე საჯარო სკოლები, იმიტომ რომ იქ ნაწილობრივ მაინც ეს პრობლემები აღმოფხვრილია და ბავშვები ონლაინ პლატფორმის საშუალებით გადიან სწავლებას, გარდა ამისა საზოგადოებრივმა მაუწყებლის მეორე არხმა სპეციალურად საჯარო სკოლის ბავშვებისთვის ან მოსწავლეებისთვის ვიდეო გაკვეთილებიც კი დაიწყო ტელევიზიის საშუალებით. რაც სამწუხაროდ, მე როგორც ვიცი, კერძო სკოლები სულ სხვა პროგრამით გადიან, კერძო სკოლის ბავშვები სულ სხვა პროგრამით გადიან სწავლებას, უფრო დამატებით აქვთ მათ გაკვეთილები ვიდრე საჯარო სკოლის მოსწავლეებს, ამიტომ ის ონლაინ გაკვეთილები, რაც მეორე არხის ეთერი საშუალებით პირდაპირ ეთერში გადმოიცემა, მე როგორც ვიცი, საჯარო კერძო სკოლის ბავშვებისთვის ის პროგრამა არ არის. ამიტომ თუ კი ეს პრობლემები ძალიან მალე არ აღმოიფხვრა, რა შეიძლება მოხდეს ამ შეზღუდვებს და ამ პრობლემებს კერძო სკოლებში? კი, სწავლებასთან დაკავშირებით, აი მე ხაზგასმით მინდა გითხრათ ბატონ სადრო, რომ სწავლებასთან დაკავშირებით პირიქით უფრო უკეთეს მდგომარეობაში არიან კერძო სკოლის მოსწავლეები და ეს აღნიშნეს კიდეც ეს მაჩვენებელი ნამდვილად აღნიშნულიც არის. რაც შეეხება აი ფინანსურ მდგომარეობს, ფინანსური კუთხით საჯარო სკოლები უფრო პრივილეგირებულ მდგომარეობაში არიან, არათანაბარ პირობებში არიან. კერძო და საჯარო სკოლის მოსწავლეები და ასევე მასწავლებლებიც. იმიტომ რომ აი ეს ვაუჩერული დაფინანსება თუ არ იქნა გათანაბრებული, კერძო და საჯარო სკოლის ვაუჩერული დაფინანსება თუ არ იქნა გათანაბრებული, ამას მოყვება ძალიან ცუდი შედეგები. სამომავლო საქმიანობა იქნება გაუარესებული, ისედაც გაუარესებული მოლოდინების ფონი არის ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში და მომავალი იქნება აი დახურვის პირას. მარტივად რომ თქვა, შეიძლება ასე ითქვას. სხვა პრობლემებზე აღარაფერს ვსაუბრობთ ჩვენ უკვე, იმიტომ რომ სხვა პრობლემებიც არის. მაგალითად, ის რომ დისკრიმინაციული დამოკიდებულება არის, მე აღნიშნე, რომ აი მართლა დისკრიმინაციული დამოკიდებულება არის, თუნდაც მასწავლებლების მიმართულებით. ის რომ სტატუსის დანამატი არ ეძლევა კერძო სკოლაში მასწავლებელს. თუ კი
განათლების სამინისტრომ და აღნიშნული სისტემა მასწავლებელს, კერძო სკოლის მასწავლებელსაც ერთნაირად მოსთხოვს მასწავლების პროფესიულ სქემაში ჩართვას, ყველა იმ აქტივობის შესრულებას, ასევე მაშინ აუცილებელია სტატუსის დანამატი გაითვალისწინოს კერძო სკოლის მასწავლებლებისათვის. წინააღმდეგ შემთხვევაში, აი გამოცხადებული ვაკანსების შემთხვევაში, კერძო სკოლის მასწავლებლები, როგორც კი გამოჩნდება ვაკანსია საჯარო სკოლაში, ცდილობენ, რომ იქ წავიდეს, სადაც უფრო მეტი ხელფასი ექნებათ მათ მიცემული. და ეს ბუნებრივია, ვერც გაამთხუნებ ვერცერთ მასწავლებელს. ნუ გამოვა ისე, რომ ან შეიძლება თუ კი ვაუჩერი არ მეცა და კერძო სკოლები დაიხურება და უმეტესის მოლოდინი არის ზუსტად აი ესეთი ფონი, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს იძულებით მდგომარეობაში მაინც მოუწევს ამ მოსწავლეთა დაფინანსება იმ ოდენობით, რაოდენობაც არის საჯარო სკოლაში განკუთვნილი. მაგალითად, 500 ლარი, თუ ვნებავთ 606 ლარი, აი ეს ვაუჩერული დაფინანსება მაინც უნდა გაუზარდოს მოსწავლეს და თუ კი საჯარო სკოლაში იქნება მერე წასული ის ბავშვი, რასაკვირველია, მას მაინც მოუწევს ამ თანხის გადახდა. ამიტომ ჩვენ რო ვითხოვთ, ქალბატონო თამარა, ქალბატონო თამარა, მოგეხსენებათ ჩვენს ქალაქში გათანაბრება და ამ პირობებში ჩაყენება. რაც შეეხება ქალბატონ თამარი, ჩვენს ქალაქში არის რამოდენიმე კერძო სკოლა. მსგავსი პრობლემები იმ სკოლებსაც უდგას, თუ ეს პრობლემა მარტო თქვენი სკოლის ფარგლებში შემოიფარგლება? არა, ეს მარტო ჩემი სკოლის პრობლემა რომ იყოს, მაშინ ეს მარტო ჩემი მისახედი იქნება და ამას საჯაროდ ასე არ ვისაუბრებდი ნამდვილად. ეს არის არა მარტო ჩვენს ქალაქში მდებარე კერძო სკოლების პრობლემა, არამედ არის რეგიონის კერძო სკოლების პრობლემა და ამიტომაც შევქმნით ჩვენ საინიციატივო ჯგუფი, რომ ყველა ინსტანციას მივმართოთ დახმარებისათვის და მეტწილად დახმარება კი არა და შეიძლება ითქვას კუთვნილ ვაუჩერს ვითხოვთ. აი თუ კი ეს ვაუჩერი იქნება გათანაბრებული, პრობლემა იქნება მოგვარებული. განარჩენ პრობლემას ახლა ჩვენ მივხედავთ, იმიტომ რომ თქვენ ასევე ძალიან კარგად იცით ავტორიზაციის საკითხები დგას. ავტორიზაციის საკითხებთან დაკავშირებით, როდესაც ავტორიზაციის საფასური კერძო სკოლისთვის იყო 5500 ლარი, დღეს უკვე გაზრდილია და ის არის 12000 ლარის ოდენობით. ეს არის საერთოდ ასტრონომიული თანხა და ეს არის მიუწვდომელი უკვე რეგიონის კერძო სკოლებისათვის. მაშინ, როდესაც საჯარო სკოლები 2027 წლისთვის იგეგმება, რომ 2027 წლისთვის უნდა გაიარონ ავტორიზაცია და ჩვენ უკვე ორჯერ აქვს ეს ეტაპი გავლილი, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ავტორიზაცია, მესამეჯერ უნდა მოიპოვოთ ეს ავტორიზაცია. ესეც არათანაბარი დამოკიდებულება არის. ესე იგი, ეს გამოდის, რომ საჯარო სახელმწიფო სკოლები, სახალხო სკოლები კიდევ 7 წლით ჩამორჩება განვითარებას და ის პერიოდი, რომელიც მას ჭირდება გასავლელად, ასე ვთქვათ, კიდევ იქნება დაბრკოლებული. მაშინ ჩვენს რაღაცნაირად უნდა შეგვიმსუბუქო მდგომარეობა და მარტო კონტროლზე და შემოწმებაზე კი არ უნდა იყოს აქცენტი გაკეთებული, არამედ ხელშეწყობაზე. ხედავთ ახლა როგორი მდგომარეობა არის ბიზნეს, ყველა ბიზნეს თხოვს დახმარებას და ამ ბიზნესსაც ჭირდება ხელშეწყობა. თუ კი კერძო სკოლა, რა თქმა უნდა, როგორც მომგებიან დაწესებულებას, მაშინ ეს მოგებაც დათვალონ. წინააღმდეგ შემთხვევაში სახელმწიფომ უნდა იზრუნოს კერძო სკოლების სტრუქტურაზეც, აუცილებლად უნდა იზრუნოს. თუ მე აქვე ვისარგებლებ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო თამარ. მინდა გითხრათ, რომ აი ეს ჩართვის შესაძლებლობა რამდენიმე სიტყვით თუ შეიძლება რომ დავასრულო. დიახ, გისმენთ. წინადადებით აი ესეთი რიგი. გისმენთ დაასრულოთ. აი თუ კი ჩვენს გადაცემას მოუსმენს ჩვენი ქალაქის ადგილობრივი ხელმძღვანელობა და თუ კი გამოთქვამ სურვილს, რომ კერძო სკოლებს, არა მარტო ჩემს კერძო სკოლაზე აქ საუბარი, არამედ საერთოდ რამდენი კერძო სკოლა არის ახლა ქალაქში, თვითონ ძალიან კარგად იცის ეს ყველა და იქნებ შეძლების დაგვარად. უბრალოდ სურვილი და ფიქრია ჯერ საჭირო, რა დახმარება შეიძლება გაგვეწიოს ჩვენ, იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი, რამდენიმე რეგიონი არის, მაგალითად შიდა ქართლი, ქვემო ქართლი არის, სადაც განიხილება კერძო სკოლების დახმარების საკითხი. იქნებ ჩვენმა ქალაქის ხელმძღვანელობამაც ვიფიქროთ, თქვა, ამ საკითხთან დაკავშირებით და თუ შესაძლებელია ჩვენ ვეტყვით, თქვა, რა კუთხით შეიძლება რომ გაგვეწიონ დახმარება. და აქვე
მინდა ასე უზარმაზარი მადლობა გადაუხადო ჩემს კოლექტივს, მასწავლებლებს, რომლებმაც დროულად ჩაერთნენ და ძალიან პასუხისმგებლობით მოიკიდნენ ამ საქმეს. ჩვენ 16 მარტიდან ვახორცელებთ ამ სწავლებას და არც დროს ვუყურებთ იქ და არც წუთებს და წამებს არ ვსაზღვრავთ, რომ ჩვენმა მოსწავლეებმა ეს ყველაფერი კარგად ისწავლონ. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს მასწავლებლებს, მოსწავლეებს და განსაკუთრებით ასევე მშობლებს, იმიტომ რომ რომ არა მშობლების დახმარება და ერთცოლოვნება აი ამ ტექნიკური საკითხების მოგვარებას ფაქტობრივად ეს მშობლები აკეთებენ და თითოეულ მათგანს ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ამ თანადგომისათვის და ამ დახმარებისათვის. ძალიან დიდი მადლობა პირადად თქვენ რომ მიყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი და ესე ამომწურავად ისაუბრეთ ყველა იმ პრობლემაზე, რა პრობლემის წინაშე დღეს თურმე კერძო სკოლებით განან, გარდა იმისა რომ COVID-19 გვიტევს და უტევს ჩვენს მოსახლეობას, ჯანმრთელობას, ჯანდაცვას თუ თითოეულ ჩვენთაგანს, გარდა ამისა თქვენ თურმე ძალიან დიდი პრობლემების წინაშე ყოფილხართ და ამდგარი მე მინდა რომ ვისურვო ძალიან მალე ყველა იმ პრობლემის მოგვარება და იმ ჩვეული ცხოვრების რიტმის დაბრუნებას, რასაც ჩვენ თურმე აქამდე არ ვაფასებდით. კიდევ ერთხელ გისურვებთ ჯანმრთელობა, სულიერ სიმშვიდეს და დარჩით სახლში, რადგან სახლში ჯდომით დღეს ჩვენ ვეხმარებით იმ მედიკოსებს, ვინც ჩვენი სიცოცხლის გადასარჩენად ზრუნავენ. დიდი მადლობა.